სოფლის მეურნეობის მინისტრი აჭარის უმაღლეს საბჭოს აგრარულ და გარემოს დაცვის საკითხთა კომისიის წინაშე წარსდგა. მინისტრმა კანონმდებლებს 2016 წელს გაწეული საქმიანობისა და 2017 წლის მიმდინარე პროგრამების ირგვლივ ანგარიში წარუდგინა. გასულ წელს სოფლის მეურნეობის დარგების განვითარებისთვის სამინისტრომ სამი პროგრამა განახორციელა, რომელიც ლაშა კომახიძის თქმით მცენარეობის, მეცხოველეობისა თუ ტექნოლოგიების განვითარებაზე იყო ორიენტირებული. მინისტრმა ისაუბრა ციტრუსის სეზონზეც. აღნიშნა, რომ წელს 30.000 ტონამდე მანდარინის ექსპორტი მოხდა. მისივე განმარტებით რეგიონში 27 შემფუთავ დამხარისხებელი საწარმო ფუნქციონირებდა. შეხვედრაზე ისაუბრეს მიმდინარე წლის პრიორიტეტებზეც. წარმოებული პროდუქტის რეალიზაციის ხელშეწყობა, სასათბურე მეურნეობების განვითარება. ეს ისაკითხებია, რომლებზეც სამინისტრო წელს მუშაობას გეგმავს. 2017 წელს სამინისტრომ აგროსექტორის განვითარებისთვის საჭირო კვლევებიც უნდა აწარმოოს და სტრატეგია შეიმუშაოს. ბიუჯეტი 9.165.520 ლარია. შეხვედრაზე მნიშვნელოვანი შენიშვნები არ გამოთქვა. მსხვილი პროგრამა, ეს არის რეალიზაციის კუთხით ფერმერთა ხელშეწყობა, რაც ითვალისწინებს მუნიციპალიტეტებში აგრარული მომსახურების ცენტრების შექმნას და ბათუმში ლოჯისტიკური ცენტრის შექმნას, რაც გულისხმობს სოფლებში მოყვანილი სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის დახარისხებას, დამუშავებას, შეფუთვას, სასოფლო სახის მიცემას მასზე და ბათუმის ლოჯისტიკური ცენტრის მეშვეობით ამ პროდუქტების რეალიზაციის ქსელში გაშვებას, რითაც სერიოზულად და მნიშვნელოვნად გაუადვილებს ფერმერებს მოძეული პროდუქციის რეალიზაციას. ეს პროექტი არის 2.7 მილიონი ლარის ღირებულების. მეორე ასევე მსხვილი პროგრამა, ეს არის ხელმოჩაურსა და ქობულეთის მუნიციპალიტეტებში აგროპარკის შექმნა, რომელიც 2.5 ჰექტარზე სასათურე მეურნეობების შექმნას გულისხმობს. საკმაოდ საინტერესო ანგარიშები მოვისმენთ ეს სოფსონებს სამინისტროდან, საკმაოდ კარგად ჩაიარა 2016 წელმა და ძალიან იმედის მომცემი არის 2017 წელი ის პროგრამა და ქვეპროგრამა, რომელიც თავდაპირველად დაყნობილი არის სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიაზე, რომელიც დაიწერა 2016 წელს და ძალიან ახლებური და ჩემს აზრით ცოტა რევოლუციური იდეები აქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს. გამოყოფთ რამოდენიმე მათგან, ეს არის ექსტენსიის პროგრამა, რომელიც უფრო მეტ ცნობას და ცნობიერების ამაღლებას მოუტანს ჩვენს მოსახლეობას სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ძალზე მნიშვნელოვანი არის ამაგების და კოოპერატივების გაძლიერება.